გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაკიძე და მე ივანე ბაკურაძე ვართ. მოგესალმებით და გეტყვით, რომ შემდეგ 45 წუთს ტრადიციულად დაუთმობთ მნიშვნელოვან სოციალურ, საზოგადოებრივ და პოლიტიკურ თემებს. წარმოგიდგენთ თემატურ ვიდეოებს უფლებრივი მდგომარეობისა და თანასწორობის მნიშვნელობის შესახებ. ვრცელი რეპორტაჟი მოგიმზადეთ ასევე ოჯახში ძალადობის შემთხვევების შესახებ. თუ რა სხვებიან აჭარის მუნიციპალიტეტში მცხოვრები ქალები ოჯახში და ქალთა მიმართ ძალადობაზე. გადაცემის ბოლოს კი სტუმართან ერთად ვისაუბრებთ რამდენიმე დღის წინ დმანში მოხდა დაპირისპირებაზე. შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში შეგძლიათ თვალი გვადევნოთ გადაცემის Facebook გვერდზეც, აქვე მოგწერეთ თქვენი მოსაზრებები და გაგვიზიარეთ თემები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ახლა კი დაუბრუნდეთ ივანე პირველ ჰეშტეგს. დიახ, რამდენიმე დღის წინ 17 მაისი იყო, დღე, რომელიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით დაკავშირებულია თანასწორობისთვის ბრძოლასთან. ასეა საქართველოში. სექსუალური უმცირესობის წარმომადგენელ ჯგუფებს უხდება ბრძოლა იმისთვის, რომ მათ სრულფასოვან ადამიანებად თვლიდნენ და ისინი ღირსეულად იყვნენ ჩართული საზოგადოებრივ ცხოვრებაში. სოფო ბასილაძე იქნება ჩვენ პირველი ვიდეოს მონაწილე. ის აქტივისტი და უფლება დაცვითი ორგანიზაციის წარმომადგენელია. სოფო აქცენტს აკეთებს იმაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ჩაგრული ჯგუფების ბრძოლა, არა მხოლოდ რომელიმე ერთი კონკრეტული უფლებისთვის, არამედ ზოგადად თანმიმდევრული სოციალური პოლიტიკისთვის. საჯარო სივრცეში შეკრებისა და მანიფესტაციის უფლება, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ფუნდამენტური უფლება არის და ამ დღეს ხშირად ვიყენებთ ხოლმე იმ იგნორირებული ან მივიწყებული პრობლემების წინ წამოწევისთვის, რომელსაც სახელმწიფო მიზანმიმართულად ჩქმალობს. მაგრამ ასევე უნდა აღვნიშნო, რომ საერთოდ ლგბტ-ს თუ ქვიარ აქტივიზმი არ უნდა იყოს ორიენტირებული მხოლოდ ამ უფლებით სარგებლობაზე. სახელმწიფო ინსტიტუციები, სხვა ულტრა მემარჯვენე ან ფაშისტური ჯგუფები ძალიან კარგად იყენებენ ამ დღეს. ეს დღე რაღაც საჯილდოა ქვად იქცა და ჩვენ რაცნაირად უნდა ვთქვა, თუ არის იმ დასწავლილ სტრატეგიებზე, რაც სინამდვილეში გვაზიანებს და მეტი არაფერი. ხილვადობის პოლიტიკამ ნებსით უნებლიეთ გადაფარა ის სოციალური და ეკონომიკური პრობლემები და ჩვენი რაც უშუალოდ უკავშირდება ჩვენს მატერიალურ ყოფას. ჩვენ გვჭირდება სოციალური დაცვის გარანტიები, ჯანდაცვაზე ხელმისაწვდომობა. აი, ძალიან ბევრი ქვიარ ადამიანი იზოლებულია, შეწყვეტას სწავლა, იმიტომ რომ ერთი მხრივ ჩართ ულია პრეკარიულ დაბალანაზღაურებად შრომაში და ფაქტობრივად შეუძლებელია, როგორც რაც ბაზისურ საჭიროებებს დაკმაყოფილება, ისე სწავლის გადასახადის გადახდა, რაც ჩვენს ქვეყანაში რაც წარმოუდგენლად ძვირია. ჩვენ გვჭირდება თანმიმდევრული რაც სოციალური პოლიტიკა, რომელშიც გათვალისწინებული იქნება როგორც ქვიარ თემის საჭიროებები, ასევე მოსახლეობის პრობლემები, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ხაზი უნდა გავუსვათ იმას, რომ ჩვენი ბრძოლა ვერ და არ გამოიყოფა სახალხო ბრძოლის და ინტერესებისგან. ამ გამოყოფის პოლიტიკას და დაქსაქსვის პოლიტიკას სახელმწიფო დიდი ხანი ატარებს, იმიტომ რომ ვერ გაერთიანდეს ეს მოთხოვნები დიდ სახალხო პროტესტში. ჩვენ მაგალითად მივიღეთ ანტიდისკრიმინაციული კანონი, რომელიც არ მუშაობს და ეს იყო რაღაცა მარტივი სვლა, სადაც რაც ქულები დაიწერა საერთაშორისო ასპარესზე, საკუთარი თავი და პოლიტიკა მოინიშნა როგორც პროგრესულად და არა იმის გააზრება, რომ კი ჩვენს ქვეყანაში სხვადასხვა ჯგუფები სხვადასხვა ნიშნით იჩაგრებიან. და ამის ფონზე ყოველდღურად ხედავთ სიძულვით მოტივირებული დანაშაულებების ზრდას, სახლიდან გამოგდებული ადამიანების რაც გაუარესებულ ყოფას და ამ პრობლემების აღმოსაფრთხოლად არ დგამს არანაირ ნაბიჯს. ერთმანეთის მხარდაჭერა, სხვადასხვა სოლიდარული ქსელების არსებობამ გადაგვატანინა ის რთული თვეები, როცა ასობით და ათასობით ადამიანი დარჩა სამსახურის გარეშ, ძალიან ბევრ ადამიანს ქუჩაში უწევდა ღამის გათენება. რეგიონში უფრო საგრძნობი არის ადამიანებს როგორ ჭირდებათ კონკრეტულ საკითხებზე ლაპარაკი, როგორ ჭირდებათ იმ პრობლემებზე საუბარი, რაც მათ ართმევს სრულფასოვანი ცხოვრების უფლებას, ღირსეული შრომის უფლებას. მნიშვნელოვანი არის ხაზი გავუსვათ იმ ერთიანობის შეგრძნებას, რაც დღეს ჩვენ დაგვაკავშირა ძალიან ბევრ ჯგუფს
და კონკრეტულად რიენცხების მცველებს სახელმწიფოს ჰქონდა მცდელობა კიდევ ერთხელ ხელმურად დავეპირისპირებინათ საკუთარი მიზნების უკეთ განხორციელებისთვის, მაგრამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს კოვზინაც არ ჩაუვარდა და სწრაფად იქნა მხილებული იმ მიზანში, რაც მას ამოძრავებდა ჩვენი პოლარიზაციისთვის და დაპირისპირებისთვის და საკადრისი პასუხიც გაეცა. ამ ეტაპზე ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ აი ესეთ ბრძოლებში ვიპოვოთ საკუთარი თავი, როდესაც ჩვენ მართლა ამოვდივართ უაღრესად მნიშვნელოვანი პრობლემატიკიდან, ვითხოვთ ჩვენს მიწას, რომელიც არ იქნება რაც გლობალური კაპიტალიზმის მიერ დაპყრობილი და ჩვენ არ აღმოჩნდებით დამონებულ მდგომარეობაში. ხალხი კი არ არის ბნელი, არამედ სახელმწიფო არის სიძულვილის მაწარმოებელი და შემდეგ რაც ლეგიტიმურ ორგანიზაციად და ინსტიტუციად გვევლინება, მერე ვითომ რომ ჩვენ შორის ეს დაძაბულობები მოაგვაროს. სინამდვილეში ეგრე არ არის. მორიგი ვიდეოც 17 მაისს ეხება. უფრო სწორად იმას, რაც 17 მაისს უკავშირდება. ანანო სურმავა გვესაუბრება იმ დანაწევრების პოლიტიკაზე, რომელსაც სხვადასხვა ხელისუფლება წლების განმავლობაში იყენებს საზოგადოების წინააღმდეგ, რა გვაერთიანებს და რამ შეიძლება შეამციროს ის შორი მანძილი, რომელიც ყოფს სხვადასხვა სოციალურ ჯგუფს ერთმანეთისგან. ანანო გაგიზიარებთ საკუთარ დაკვირვებებს. კვლავ იგივე წრეს ვტრიალებთ, რომ გარეთნუ გამოდიან და სახშეცნოდ ისაკეთო, ხო ეს ხო ბანალური ფრაზა უკვე ბევრი წელია გვესმის და აი მედია ხშირად რატომღაც აი ამ მიმართულებით აჟღერებს ხოლმე და მქვე ადამიანებს ხოლმე ელაპარაკება სიყვარულზე, რომ ილაპარაკონ აი ვინ გიყვარს და როგორ გიყვარს და როგორია შენი ცხოვრება და არასოდეს არ ეკითხება მართლა ძირითადად აი რა არის შენი პრობლემა და როგორი გამოწვევების წინაშე გახარ მთელი ეს 364 დღე მართლა 17 მაისის გარდა. ბოლო პერიოდში ძალიან უკიდურესი შემთხვევა თუ არ არის, მერიდები ხოლმე პოლიციას მიმართო, რომ დამიცვას, იმიტომ რომ იქ მუდმივად ვაწყდები ამ განსჯას, გამორკვევას, თუ ვინ ვარ, როგორი ორიენტაცია მაქვს, სად მუშაობ. პოლიციაში მისვლა და დაჯდომა არის, მხოლოდ კიდევ ერთი სტრესი და კიდევ ერთი უარყოფის და არასასურველობის განცდა შენთვის და არა ის, რომ შენ ახლა დაცულად იგრძნობ თავს მართლა და პარალელურად ადეკვატური პასუხი მოეთხოვება იმ ადამიანს, რომელმაც დაგაზარალა ამ ადამიანებთან მიმართებაში სახელმწიფო ზოგადად, ვიცით ხო, მხოლოდ დამსჯელობითი მეთოდებით შემოიფარგლება და საერთოდ არ ცდილობს საკეთილდღეო საქმიანობაში ჩართვა იმ ადამიანებს, რომელმაც ქუჩაში გავიარა და უბრალოდ პიდარასტი მომაძახა, ანუ არავის არ უნდა ხო ციხეში გაუშვას ვინმე უბრალოდ ამის გამო, ჩვენ გვინდა რომ გვესმოდეს ერთმანეთის და შეგვეძლოს ლაპარაკი ერთმანეთთან და ამაში მონაწილეობდეს ჩვენი სახელმწიფო, რომელიც ამ ადამიანებს მისცემ შესაძლებლობას ეს აგრესია, რომელიც დაგროვილი აქვს მთელი ამ ეკონომიკური სიდუხჭირეების გამო, რაც ჩვენს ქვეყანაში ხდება, ჩვენზე არ გადმოიტანოს და მიმართოს ზუსტად სახელმწიფოსკენ და ეს გააკეთოს ჩვენთან ერთად და არა ჩვენგან განცალკევებით. ტრანსადამიანებს საერთოდ არ შეუძლიათ ქუჩაში გადაადგილება, არ შეუძლიათ სამედიცინო სერვისების სარგებლობა და საერთოდ მუშაობა არ შეუძლიათ, ასე გამოჩენა არ შეუძლიათ როგორც ნორმალურ ადამიანებს და მხოლოდ ეს ჰუმანიტარული დახმარებები, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციებისგან და სახელმწიფოსგან ვერ იქნება საკმარისი და ვერასოდეს ვერ გამოასწორებს ადამიანების მდგომარეობას. ჩვენ გვჭირდება რაღაც ძირეული ცვლილებები და ისეთი საზოგადოების მშენებლობა, სადაც ყველა იგრძნობს სრულყოფილად ჩართულ წევრად ამ გარემოში თავს და აღარ მოუნდება ერთმანეთთან დაპირისპირებაში ყოფნა მოკლედ. შესაძლოა სახელმწიფო გეუბნება, რომ ეს საზოგადოება ერთმანეთს რო ეჩხუბება, ჩემი ბრალი კი არის და ჩემი გამოსასწორებელი კი არის. აი მას აქვს პრობლემა და თვითონ ვერ გვარდებიან და მე ახლა ვერ ვუბიძგებ იმისკენ, რომ მიიღოს გეი მაგალითად, ან მიიღოს მუსლიმანი და ალბათ ეს არის პასუხისმგებლობის არიდება, იმიტომ რომ მისთვის ეს საინტერესო არ არის, მისი საზოგადოების განვითარება ჩვენი სახელმწიფოსთვის არც ერთი მთავრობის დროს საინტერესო არ ყოფილა და მისი ინტერესი არის მეტი რაღაც ძალაუფლების კონცენტრირება მის ხელში, მეტი რაღაც შენობების აშენება, დამახინჯება სხვადასხვა ქალაქების და ფულის შოუნა შენივე ქვეყანაში, სადაც შენივე გაქცევს იაფ მუშახელად და საზოგადოების გაერთიანება საერთო ტრის წინააღმდეგ მართლაც არის შესაძლებელი ალბათ იმ სოლიდარობის ხიდების მშენებლობით, როდესაც ჩვენ ერთმანეთს ვეტყვით თუ რა არის ჩვენთვის პრობლემა, აი რა არ გვაქვს და არის ის სურვილი გვაქვს და ვინ არ გვაძლევს ამის შესაძლებლობას და ამის აღმოჩენის შემდეგ, როდესაც მივხვდებით რომ აი სახელმწიფო ბიზნესი
გვართმევს ჩვენ ჯანმრთელობაზე ხელმისაწვდომობას, განათლებაზე ხელმისაწვდომობას და გვიზღუდავს რაღაც შრომით უფლებებს და პირდაპირ გვართმევს მიწას მათ შორის, ხო, რა ძალიან მნიშვნელოვანი ბრძოლაც ახლა მიმდინარეობს გუმათში და რიონის ხეობის მცველები უდგანან ამას სათავეში. ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შესაძლებლობა, რომელიც დღეს გვაქვს ჩვენ როგორც საზოგადოებას, რომ დავდგეთ მთელი ამ სისტემის წინააღმდეგ და ვთქვათ, რომ ჩვენ ვცხოვრობთ ამ ქვეყანაში და ჩვენ მიწაზე ჩვენ თვითონვე გვინდა მივიღოთ ავტონომიური გადაწყვეტილებები და ვაკეთოთ ის, რაც გვინდა და არ მოვიდეს არავინ, არ აგვიშენოს მართლა თავ, არ დაგვაშენოს თავზე ჰესი და არ მოგვატყუოს იმითი, რომ მე აქ შეგიქმნი ჩემივე აშენებულ ჰესსა და დასაქმების ადგილს და შენ შეგიძლია იმუშაო არა. ჩვენ ვამბობთ, რომ ეს მიწა ზოგადად ჩვენი ქვეყანა არის ჩვენი და ჩვენ თვითონ ვიცით, რისი კეთება გვინდა, როგორ გვინდა და ჩვენი სამუშაო ადგილები არ გვინდა იყოს განსაზღვრული ამ ბიზნეს ელიტების მიერ და ჩამოსული ინვესტორების მიერ მხოლოდ და ჩვენ გვინდა, რომ ისეთი სამუშაო ადგილები გქონდეს, სადაც საკუთარი თავის რეალიზება შევძლებთ და ეს შრომა მოხმარდება საზოგადოების განვითარებას და არ იქნება რაღაც მხოლოდ სხვადასხვა პროდუქტების წარმოება, რომელიც მე რა ექსპორტზე უნდა გავიტანოთ და ჩვენთვისაც კი არ იყოს სასარგებლო და ალბათ პირველ რიგში იქნებოდა ამის გაცნობიერება, რომ მართლა რა გვაქვს მეტი საერთო ერთმანეთთან და რომ არაფერი გვაქვს ერთმანეთთან დასაპირისპირებელი და ის, ვინც ერთმანეთთან გვაპირისპირებს, არის საერთოდ სხვაგან და აი ვინ არის ეს სხვა, ის უნდა აღმოვაჩინოთ ალბათ. კიდევ ერთი მტკივნეული საკითხი ოჯახში ძალადობა საქართველოში და არა მხოლოდ ქალები გაცილებით ხშირად და გაცილებით მძიმე დანაშაულის მსხვერპლნი არიან, ვიდრე მამაკაცები. ოჯახში ძალადობის შემთხვევათა აბსოლუტური უმრავლესობა ქალების წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულს უკავშირდება. ჩვენ შემდეგი ვიდეო მზიური მელაძეს ეხება. 4 შვილის დედა შექმნილი მძიმე მდგომარეობიდან გამოსავალს ეძებს და იმავდროულად ცდილობს, რომ სხვა ქალებისთვისაც იყოს მაგალითი. ამ თემასთან დაკავშირებით მარიამ ვრცელი რეპორტაჟი მოამზადა და ჯობს უფრო მეტი დეტალი შესახებ სწორედ აქიდან გაიგოთ. 12 წლის წინ როცა გადაწყვეტილება მივიღე და გავთხოვდი, მეკონა რომ აი რასაც ხე უბედნიერესი ადამიანი ვიქნებოდა, ხელის გულზე ვეყოლებოდი. მეყვარებოდა, ვეყვარებოდი, ასე მეგონა. მაგრამ რომ მოვედი, არანაირი არაფრის უფლება არ მქონდა, რომ საკუთარ თავზე უბრალო ელემენტარული ცხვისახოციც რო არის ისიც, რომ ჩემ თავზე მეყიდა ან მეუღლეზე მეთქვა. ჩემთვის იყო ყველაფერი ძალიან რთული და ძალიან მტკივნეული, რაც გამოვიარე. ყოველთვის იყო ჩემზეზე წოლა, დამცირება, შეურაცხყოფა. არასდროს მე დაცულათ ამ ოჯახში თავი არ მიგრძნია. ფიზიკური ძალადობა დაიწყო, ანუ სისტემატიურად დაიწყო 2 წლის წინ. ფიზიკურზე მეტად უფრო იმას განვიცდიდი, რომ ამდენი შეურაცხყოფა იყო ჩემზე მომართული. ყოველთვის იმას ვამბობდი, რომ აი ეს არის ჩემი ცხოვრება. ყველაფერი ასეა, ეს არის ჩემი ბედის წერა და უნდა შევეგუო, უნდა ავიტანო, გავუძლო, მოვითმინო. შვილების გამო შვილები მყავს და არ უნდა გადავდგა ის ნაბიჯი, რასაც გონებამ კარნახობს მეთქი. გულს უფრო უსმენდი. და გონება რას კარნახობდა? გონებამ კარნახობდა, რომ სიოვო და აი შენ თავზეც ფიქრეო, მაგრამ მე მაინც გულს უსმენდი და გულით მზიური იყო ძალადობის მსხვერპლი და თითქმის ყველა სახის ძალადობა განიცადა მან, იქნება ეს ფიზიკური, ფსიქოლოგიური, ეკონომიკური თუ სხვა და მნიშვნელოვანია ის, რომ ხულოს მუნიციპალიტეტის ქალთა ოთახმა მას დაუჭიროს მხარი, როგორც ქალს, როგორც მრავალშვილიან დედას. პირველი რაც გავაკეთეთ იმისათვის, რომ მისთვის მხარი დაგვეჭირა, იყო ის, რომ მიგვეწოდებინა საკონტაქტო ინფორმაცია, როგორც უფასო იურიდიული დახმარების ბიუროს, ასევე ფსიქოლოგის საუბრებში კარგად იკვეთება ის, რომ ის არის საკმაოდ შეშინებული. ზიური გავეცანი, როდესაც ჩემ ერთ-ერთ მეგობართან, ქალბატონთან საუბრობდა თავისი პრობლემების შესახებ. მინდა გითხრათ, ძალიან სასოწარკვეთილ მდგომარეობაში იყო, ტიროდა კიდეც და ამბავს, რომელსაც შევესწარი, ჩემთვის იყო ძალიან მტკივნეული.
მსგავსა და ჩემი პრობლემებისა და აქედან გამომდინარე ძალიან გულთან მივიტანე ეს ყველაფერი. ერთ დილას, ჩვეულებრივად როგორც ყოველ დილას, ისე დაიწყო და დამთიმა ჩხუბი, კამათი. მე ოღლეს ეუბნებოდა, რომ ადექიო ამასოცემა უნდაო, кайხანია ვარ მოხვედრიაო. და ამუშავე ერთო გემრიელათო. მე ოღლემ წამოხტა უცებ, რომ გაჩუმდიო, ხმა აღარა მოიღო საერთოდო. დედამისაც უთხრა, შენცო წადიო. ჩაიცვიო და წადიო დღეის შემდეგო, ჩაიცვი და წადიო სიო. ამ მე ოღლემ ადგა, წავიდა და მე ცოტა ხნის შემდეგ ისევ მოვიდა. რომ მოვიდა რაღაცაზე მიზეზებს კრიფავდა. ხან იმაზე მიყვირი და ხან იმაზე მიყვირი და მე ვთქვა რომ ერთი რა მიზეზებს კრიფავ მეთქი და რა გინდა მეთქი. ერთი ისე ძლიერად წამომარტყა კაჩაში უკან რომ კარგავთი შულ ვარ, მაგრამ გონება თითქმის და გათიშვამდე მივდა. აი რასაც ქვია, ფეხებით თუ ხელებით თუ რა ვიცი რა რაც მოყვა ყველანაირად გამისწორდა. ბავშვებს ვთხოვე, რომ არ უყუროთ ამ სცენას მეთქი, რასაც ბავშვები ესწრებოდნენ და უყურებდნენ და კარი მოვიხურე და ისევ შეგნით შევედი, რომ ვიცოდი გარეთ რომ გამოსულიყავ და გაუქცეულიყავ. მეზობლებიც გაიგონებდნენ და თან დამიჭერდა და ისევ უკან შემათრებდა და რა აზრი ჰქონდა. მე თურმე ფეხბურთი მეთვიყავ, არც ვიცოდი და ამდენი ტკივილის შემდეგ ღმერთს მადლობა ჯამთელი დაიბადა ბავშვიც. დალოდობის ფაქტები კვლავ ისე უფარული რჩება. ქალები ხშირად არ იღებენ, ასე ვთქვათ, ხმას, იმიტომ რომ მათ ეშინიათ. ეშინიათ, იმიტომ რომ აი არ იციან დაუშვათ როგორ უნდა იცხოვრონ მარტო, სად უნდა იცხოვრონ, ისინი არ არიან ეკონომიკურად ძლიერები. გარდა ამისა, ჩვენთან განსაკუთრებით მაღალმთიან სოფლებში პრობლემაა ის თუ რა სიტყვის ხალხი და ფიქრობენ, რომ ქალი როცა დაოჯახდება, იქ უნდა იცხოვროს მთელი ცხოვრება, იქ უნდა გაატაროს. კიდევ ერთი გარემოება, რის გამოც ქალები თავს იკავებენ და არ ტოვებენ ძალადობის ხორბლი ქალები ოჯახებს, არის ის, რომ ყავთ ბავშვები და ფიქრობენ, რომ აი ბავშვების გამო ღირს, რომ თავი შეიკავონ წასვლისგან და თვალი დახუჭონ ძალადობის ფაქტებზე. ხშირ შემთხვევაში ქალები იმიტომ არ საუბრობენ თავიანთ პრობლემებზე, რომ არ უნდათ, რომ ოჯახი დაენგრეთ. კიდე ასევე აინტერესებთ ხალხის აზრი. ხალხი მეზობელი რას იტყვის? ნათესავი რას იტყვის? ვინ ამას როგორ გაიგებს? ამ ყველაფერს გაურბიან ქალბატონები და აქედან გამომდინარე არ საუბრობენ თავიანთ პრობლემებზე და თავისი ჯამრთელობის ფასად ამ ყველაფერს ითმენენ. რაც ფიქრობ, რომ რა თქმა უნდა არასწორია და არ არის მართებული. ქალები ბევრ რამეს არ ამბობენ, ბევრი ძალიან ბევრი ჩუმად არის. მე მოუწოდებ ყველა ქალს, რომ თქვან მათი სათქმელი. მერე რა რომ ის ქალია, უნდა თქვას, უნდა ამოიღოს გულიდან, ან ვიღაცას უნდა გადაუშალოს გული, ან სამართლებრივად უნდა მოიქცეს. მეშინოდა რომ ხალხი ამას არ ყოფითად მიიღებდა და აი მეშინოდა რომ რა ვიცი, მე არ დავედანაშაულებია ვინმეს და ან ზოგი ქალი ჩემსავე ფიქრობს რომ შვილების გამო არ უნდა ამოიღოს ხმა. პოლიციით ხო ჩამოვიდნენ და აქეთ მედავნენ რომ დედამთილი აცხადებდა ძალმა მცემაო. სინამდვილეში მე კი არ ვცემე თავისმა შვილმა მცემა და ეს აქეთ რომ მოეტრიალები ეს მე დამაბრალეს რომ ძალმა მცემაო. განაიცოდნენ რომ მე ხმას არ ამოვიღებდი. დარწმუნებული იყვნენ რომ მე არასდროს ხმას არ ამოვიღებდი. და წავიდა ჩემსა და დედამთილ შორის გამოძიება. რომ რატო დაარტყი და რატო გააგდე სახლიდან. დადგინდა ყველაფერი რომ მე არ გამიგდია სახლიდან. არც მიცემია. და მას მისცეს განრიდება ამის გამო. თან შემაშინა რომ მაგ დაშავებულებს და მაგ რაღაცაებსო თუ ვინმე საჩვენებო და თუ პოლიციას მაგას საჩვენებო გამოვაცხადებ რომ შენ ხარ გიჟიო, შენ თვითონ დაიზიანეო და ჩემ შვილს უნდა დააბრალო. რასახეს ეწელას ქონდა მათი მხრიდან ადგილი და ანუ არ მოხნა, არ დათესო, ჩემი საკუთრება არის, აი აქაც რო ვზივარ ეხლა, ამაზეც შეიძლება ვიღაცას დაურეკოს და იქ იქნას მოიყვანოს ეს ადამიანი და ათქმევინოს რომ აი ჩემ ბაღჩაში ნუზის.
ყველაფერზე აბსოლუტურად აი ნუცვალობს, ნუშრომობს მაინც და გამოვაგდო იქედან. დიდია შანსია და ალბათობა იმის, რომ ზიური 4 შვილი დარჩეს გარეთ, ვინაიდან აღნიშნული სახლი მის სახელზე არ არის და მისაკუთრებაში არ არის. მას აქვს შიშები იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება ძალიან მალე დარჩეს გარეთ 4 შვილით და აი რა ბედი ეწევათ მის შვილებს, რადგან ისინი არიან ამ ოჯახში, ესე ვთქვათ, მემკვიდრეები და შეუძლებელია, რომ აი უბრალოდ ეს ბავშვები, ასე ვთქვათ, დარჩნენ გარეთ და არანაირი მხარდაჭერა არ ქონდეთ სხვა ოჯახის წევრების თუ ნათესავების. 4 შვილის დედისთვის არის ეს უმძიმესი ტკივილი, შეიძლება ასე ითქვას, რომელიც უნდა წამოვიდეს ოჯახიდან და სად უნდა წავიდეს არ ვიცი. რა უნდა გააკეთოს 4 შვილის დედამ დამოუკიდებლად? Ну, ერთ-ერთი ფაქტორი ბუნებრივია ეგ არის, რომ ქალი დაცულად თავს ვერ გძნობს, არ არეგულება სივრცე, სადაც თვითონ დაცული იქნება, იქიდან იმიტომაც, რომ ქონებრივი მართველი და თუნდაც მიწის მესაკუთრე, ხშირ შემთხვევაში და 80% არის კაცი ოჯახში და ის ფაქტურად მშრალზე გამოდარჩება ცხოვრებაში. არ ექნება მას თუნდაც თავი რო ირჩინოს შესაძლებლობა და აი მიწას, რომელსაც ქალი ამუშავებს დღედაღამ, წარმოიდგინე იმისი მესაკუთრე არის კაცის ოჯახში. უმეტეს შემთხვევაში ზოგადად ასე ხდება, ხო? ძნელი საქმეები რაც არის, ყველაფერზე მეუღლეს მეხმარებოდი, მაგრამ დედამ თელი სულ მეუბნებოდა, რომ შეგიძლიაო გააკეთეო, რომ არ არის ახშო იმის მოსვლას, რატომ ელოდებიოდა? ერთი თქმა, ორი თქმა და აი მეც რაღაცნაირად ვიტვირთე, ყველანაირი თითქმის გაზაფხული რომ გამოვიდოდა და დავიწყებდი ღობეების შეღობას, ყველანაირ საქმეს აბსოლუტურად ვასრულებდი. ამას პლუს სახში ბავშვები, სოფლის საქმე არასდროს არ სრულდება. ყოველ დღე ერთი და იგივე. ერთი შიში, ასე ვთქვათ, იყო ის, რომ აი მეზობლები, ახლობლები, ნათესავები ზიურის ვერ ეხმარებოდნენ, ვინაიდან მისი დედამთილი მათ, ასე ვთქვათ, ეუბნებოდა, რომ არაფერში არ დახმარებოდნენ და ზიური, ანუ დამოუკიდებლად აკეთებდა ყველაფერს, იქნებოდა ეს ოჯახში თუ სახლის გარეთ, იქნებოდა ეს ბავშვის აღზრდა თუ სხვა საოჯახო საქმიანობები, რასაც ზოგადად ქალი აკეთებს სოფელში. პირუტყვის მოვლა, მოსავლის აღება და საოჯახო საქმიანობები. ქალი სუსტიაო, რომ საუბრობთ და საუბრობენ ქალი სუსტიაო. მზიური შემთხვევაში განვიხილოთ ახლა. ანუ მასთან კომუნიკაციის დროს ის ჩემთან საუბრობს, რომ ის ჩახავს შეშას. თქვენ წარმოიდგინეთ სოფელში ღობესაც კი ღობავს ხოლმე და ძროხას, წველის, ამ პროდუქტს ამუშავებს, სახსალაგებს, ბავშვებს საჭმელს უმზადებს. ქალი, რომელიც ამ ყველაფერს შეძლებს და გააკეთებს, მინდა გითხრა მზიურის მაგალითზე საუბრობ, ფიქრობ, ქალს ბევრი რამ შეუძლია და ქალს შეუძლია ლიდერიც იყოს ცხოვრებაში და საჯარო სამსახურშიც იყოს ლიდერები და ჩემთვის არის ძალიან გულდასაწყვეტი ფაქტი, რომ დღესდღეობით ქალი უკანაპლანზეა და მამაკაცები არიან ლიდერ პოზიციაში. ჩემი სამომავლო გეგმები ის არის, რომ ჩემ შვილებს გაულამაზო ყოველი დღე. აღარაფერი აღარ გავახსენო. ყველაფერს დავიწყებაში დავეხმარო. ვიზრუნო მათ სწავლა განათლებაზე და აღზარდო ისეთ ადამიანებად, რომ მეცვია მაყო და მთელმა ქვეყანამაც. მინდა, ძალიან მინდა, რომ ბახში დავიწყო მუშაობა, რადგან ჩემი ყველაზე დიდი ის არის, რომ ბავშვებთან ურთიერთობა მიყვარს ძალიან. მქონდა სურვილი, რომ ჩემი შვილები ფსიქოლოგთან ეტარებინა ამდენი ტკივილის შემდეგ. მეც მინდოდა გავლა, მაგრამ არ არის საქხულოში. ბავშვით, ჩვილი ბავშვით ვერ ჩავალბათ თუმში, რომ გავიარო. თორემ ძალიან ჩვეულებრივი ადამიანისთვისაც ძალიან კარგია ფსიქოლოგთან კონსულტაცია და აი ამდენი ტკივილის და ტკივნეული დღეების შემდეგ ბავშვებისთვის მართლა ძალიან მინდა და აი გადაწყვეტილი მაქვს, რომ აი ამ ერთ კვირაში უნდა წავიყვან.
და ძალიან კარგია რომ ქალთა ოთახი არსებობს ხულოში და სხვა მასში რაიონებშიც. გახშირებულია შემთხვევები, როდესაც ძალადობის მსხვერპლი ქალბატონები მოგმართავენ ჩვენ. ძირითადად მოდიან ისინი იმისათვის, რომ მიიღონ სხვადასხვა სახის სერვისი და ინფორმაცია. კერძოდ ის თუ მაგალითად აი სად არის უფასო იურიდიული დახმარების სერვისი აჭარაში და როგორ შეიძლება მიიღონ ეს სერვისი. ძალიან დიდი მოთხოვნა არის ფსიქოლოგის სამწუხარო და მომენტისათვის ქალთა ოთახში და ზოგადად მერიაში არ არის კვალიფიციური ფსიქოლოგი, რომელიც ქალებს ფსიქოლოგიურ მხარდაჭერას გამოუცხადებს. სამწუხარო ფაქტი არის ის, რომ სახელმწიფო ვერ სთავაზობს ძალადობის მსხვერპლ ქალებს ისეთ საცხოვრებელს, რომელიც იქნება საკმაოდ ხანგრძლივადიანი და ასევე ვერ სთავაზობს ძალადობის მსხვერპლ ქალებს სამომავლოდ დასაქმებასაც. ზიურის მაგალითი სხვა ძალადობის მსხვერპლი ქალებისთვის არის ერთგვარი სტიმული, რომ მას თვალი არ დახუჭონ ძალადობაზე და ამხილონ მოძალადე, ძალადობა დანაშაულია და მიუღებელია ნებისმიერი სახის ძალადობა. მე არ მსურს ის, რომ მე ტელევიზიაში იმიტომ გამოუჩნდე, რომ ამით გავპოპულარულდე. არა, მე მინდა რომ ჩემი ეს ჩანაწერი იყოს ერთგვარი მესიჯი ქალების მიმართ, რომ ქალებმა დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში, გამოუცხადოთ სოლიდარობა და ერთმანეთი გავაძლიეროთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რას ნიშნავს საქართველოში იყოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი? განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ბევრ სხვა სირთულესთან ერთად გიწევს ბრძოლა საზოგადოებრივ განწყობებთან, უთანასწორო ეკონომიკურ გარემოსთან და სხვა. დია ერემაშვილია ჩვენი მომდენო ვიდეოს გმირი. ის ამჟამად ბათუმში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საინფორმაციო მხარდაჭერის ცენტრში მუშაობს. თუმცა აქამდე მან არაერთი სხვადასხვა ბარიერი გადალახა. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ თქვენთვის მისი უფრო ახლოს გაცნობა. მე ვარ დია, მოკლედ შეშემოპირი. ამ ეტაპზე უკვე 3 წელი ვარ შეშემოპირი აქტივისტი. ანუ ვცდილობ რომ დავიცვა ყველას და ყველაფრის ადამიანის უფლება, მათ შორის ჩემის, ესე ჩემი ერთადერთი და განუმეორებელი შვილი დემეტრე. მოდა 7 წელს დავიბადე მე. იმ პერიოდში ალბათ ვისაც ეყოლა შეშემოშვილი 90%-ისთვის ეს იყო ტრაგედია, იმიტომ რომ არ გამოვიყენებ იმ სიტყვას, მაგრამ საკმაოდ ცუდი სიტყვით აღნიშნებოდა ეს ჩვენი შეზღუდული შესაძლებლობა. ბავშვები რომ დადიან დავშოთ სხვადასხვა წრეებზე, სკოლის გარეთ, უცხო ენებზე, ცეკვაზე, მუსიკაზე, რავი ხატვაზე, სხვა რაღაცებზე, ამ დროს მე დავდიოდი რეაბილიტაციაზე. სკოლის გარეთ, სოციუმში ცხოვრებას ვიყავი მოწყვეტილი. 18 წლის ასაკიდან კატეგორიული უარი გამოაცხადებ კურნალობაზე და უთხარი რომ მე უკვე ვარ სრულწლოვანი პირი, თუ ვერ მიღებ ეგ თქვენი პრობლემაა და არა ჩემი და ვისაც არ მოწონს მაგალითად ჩემი სიარული ნუ მიყურებდი. დაახლოებით 4 წელია რაც უკვე ბათუმში ვცხოვრობ, ვინაიდან ჩემ მეუღლე ბათუმელია და სამსახურებიდან გამომდინარე სადაც უფრო მეტი შემოსავალი იყო იმ ქალაქში წამოვედით. ამ დრო ადვოკატია და მას თავის პირადი პრაქტიკა აქვს. მე მანამდე ვმუშაობდი შემოსავლების სამსახურში. ძალიან გამიჭირდა ადაპტაცია, იმიტომ რომ მაშინ დემეტრეს თბილისში იყო, იმიტომ რომ ჯერ სკოლის ასაკის არ იყო და ვინაიდან მეტი ზრუნვა ჭირდებოდა ბებოსთან და დედასთან იყო, იმიტომ რომ ისინი მეხმარებოდნენ და სანამ ანუ დაულაგდებოდით, ადაპტირებას მოახდენით, გავწყვეტეთ რომ ბავშვი არ გვეწვალებდა. შენ გავიგე მხარდაჭერის დასაქმების პროგრამაზე, შეშმპეთა საინფორმაციო მხარდაჭერის ცენტრის ვაკანსიაზე, ესე ვთქვა, 8 მაისს გავხდით 3 წლისები. ეს სამსახური არ არის ჩემთვის, ეს არის ჩემი ცხოვრება. თვითონ ჩემი მოქმედება რეალურად სხვა ადამიანის ცხოვრებას რაღაც უკეთესობისკენ ცვლის და ჩემი მთავარი მიზანია, რომ შეშემოპირებს ვაჩვენოთ ის თუ რა მნიშვნელობა აქვს დამოუკიდებლობა ცხოვრებას. ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფოს როლი, ვინაიდან ალბათ მე რო გადაადგილება არ შემძლებოდა, მე ვერ შევძლებდი სკოლაში სიარულს და შესაბამისად დღეს არ ვიქნებოდი აქ. ამიტომ სახელმწიფომ რაღაცნაირად ყველაფერი უნდა შეძლოს იმისთვის, რომ სრულფასოვანი ტრანსპორტირება შესთავაზოს და არა ისე რომ სადღაც სახლთან ახლოს მიიყვან, სადაც მე ძალიან დიდი აღმართია, იმიტომ რომ ბევრ ადამიანს მოუმართავს და შობოს ფიზიკურად უწევს ბავშვის გადაადგილება და ეს პრობლემებთან არის დაკავშირებული. გონიათ რომ შეშემოპირს რო დაასაქმებენ სამსახურში რაღაცნაირი თვირთი იქნება და ეს უბრალოდ ქალმოქმედება არ და რეალურად
სოფლიო სტატისტიკით, სადაც კი მუშაობენ შეშემოპირები, ყველა დამსაქმებელი კმაყოფილია. და ეგეთი ფაზებიც გამიგია, რომ აი თეა თუ გათხოვდა, კაცო, შენ როგორ ვერთხოვდები, რაღაც. თუმცა მეცინება ამ ყველაფერზე. ეს ანუ პირადი ცხოვრება უკვე ინდივიდებზეა, მე მგონი, დამოკიდებულია. მთავარია იყო შენი მეორე ნახევარი ადამიანი, რომელიც წვირო შენ ცხოვრების თანამეგზურია. ესეთი რეცეპტი არ არსებობს. ვამის ჩემ მეუღლეს დააჯერეს, რომ ნუ არ შეიძლება და ჩემ დემეტრე რომ ყოლა და იმიტომ რომ შეშემოპირი ვარ და როგორ გავბედე, რომ სულსა ჩემი ესე თქვა რაღაც ეგეთი მომენტი იყო. ორსულობა მაგალითად არ მქონია, საერთოდ რთული არანაირი გართულება არ მქონია. აი ბოლო დღემდე დავდიოდი ჩოულებრივად ქალაქში. მახსოვს რომ იმ ექიმმა ძალიან დასწრდა ესა ჩემი ოჯახის წევრები და უთხრა რომ თქვენ ჭკუა არ მათ ჭკუა არ ქონდათ, რადგან მე მომწეს დაორსულების უფლება და ანუ სად იყურებოდნენ, ხა მე რო გავბედე და ბავში გავაჩინე და ამერიკის ერთ-ერთი ქალაქის პრაქტიკაში შევისწავლე ასისტენტის პროგრამასთან დაკავშირებით მაინტერესებდა და ერთ-ერთმა შეშენ ქალმა თქვა რომ მე უფრო ღირსეულად ვცნობ თავს იმის შემდეგ რაც მერიამ დაიწყო ჩემს ანგარიშზე ასისტენტის თანხის ჩარიცხვა და მე უხდი უკვე ასისტენტს თანხას და არა მერია უხდის მას ხელფას იმიტომ რომ მათი დამოკიდებულება ჩემდამი შეიცვალა იმიტომ უკვე პიროვნულად მე გავხდი მათი დამსაქმებელიო ხელობა გქონდა რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე გამოგვეთხოვა პროგრამა რათა გავცნობოდი და გვინდოდა რომ თემისთვის გაგვეცნო და გვეჩვენებინა მათი პრიორიტეტები მაგრამ სამწუხაროდ არც ერთმა პარტიამ აი არც ერთმა არ მოინდომა ჩვენთვის მათ საარჩევნო პროგრამის გამოგზავნა, მხოლოდ ერთ-ერთმა გამოგზავნა გაზეთი. ჩვენ არ ვიყავით მათთვის ამურჩევლები, უბრალოდ აი ესე გალაჩკისთვის ეს ჟარგონს გამოვიყენებთ, რაღაც ეს ზურაზურადები მაგისთვის იყო ეს შეხვედრები. საახალწლო ზეც და კარტოფილს დაგირიგებენ და სურათებს გადაიღებენ შენთან ერთად და ამით თავდება შენი საჭიროება. ჩემთვის ახლა ამ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანია ის დასაქმების პროექტი, რომელშიც ვარ. იმიტომ რომ ამ ფრიდან გავხდი მენეჯერი, ჩოლურ კონსულტანტი ვიყავი და მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ 100 ადამიანიდან 72 შეშემოპირი ვარ და ორგანიზაციის თავმჯდომარეც შეშემოპირია და მაქსიმალურად ცდილობს, რომ ბიზნესიდან მოიზიდოს თანხები, რათა სხვა ბევრი შეშემოპირები დაასახლოს, მათი ეკონომიკური გაძლიერება შეძლოთ. ვისურვებდი, რომ თავრობა იყოს ნამდვილად ხალხის დაკირავებული რა. და იმსახურებოდეს ხალხს და არა ხალხი მთავრობას. მინდა რომ უყურეკამდეს რომ ყველა ტიპები ან ადგილებს იყოს პანდუსები. მინდა რომ მაგალითად დაბადების ცენტრებში ან გასართობ ადგილებში იყოს პანდუსები, იმიტომ რომ მაგალითად ჩემი ყოველი შეშმოპირი ეტრიის თუ იყოს მაშინ როგორ ამოვა ჩემ დაბადების დღეზე? რამდენიმე დღის წინ დმანისში განვითარებულმა მოვლენებმა კიდევ ერთხელ დაგვაფიქრა იმაზე, თუ რამდენად მეგობრულ და ღირსეულ გარემოს ქმნის საქართველოს სხვადასხვა ხელისუფლება ეთნიკური მრავალფეროვნების წარმომადგენელთა ჯგუფებისთვის. ჩვენ მოვისმინეთ არაერთ საჯარო განცხადება და მინიშნება იმის შესახებ, რომ საქართველოს მოქალაქე ეთნიკურ აზერბაიჯანელებთან დაკავშირებულ საკითხებით თურმე აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის უნდა გადაწყდეს, რომ ამგვარი კონფლიქტები არა საქართველოს ხელისუფლების, არამედ ორ ქვეყანას შორის განსაჯენი საკითხია. თამთა მიქელაძე სოციალური სამართლიანობის ცენტრის თანასწორობის პროგრამის დირექტორი იქნება ჩვენი Skype სტუმარი სწორედ ამ თემაზე და მასთან ერთად უფრო მეტ დეტალს მიმოვიხილავთ კონკრეტულად 17 მაისს დმანისში მიმდინარე მოვლენების შესახებ, დაპირისპირების შესახებ, ასევე მსგავს შემთხვევებსაც მოვიყვანთ მსგავს შემთხვევებს და მაგალითებსაც მიმოვიხილავთ და ივანე ყოველი მსგავსი შემთხვევის დროს ძალიან მნიშვნელოვანია რა სახის პოლიტიკური თუ სამართლებრივი რეაგირება მოხდება ამბავს და სწორედ ამ მიმართულებითაც ვისაუბრებ ჩვენ სტუმართან თამთა მიქელაძესთან. დიახ, მაგრამ თუმცა სანამ თამთა შემოგვერთება შეგვიძლია მაყურებელს რამდენიმე სიტყვით უთხრათ, საერთოდ რა ვითარებაზე გვაქვს საუბარი, ხო? დმანის რამდენიმე დღის წინ მომხდარი მოვლენა, როდესაც დაუპირისპირდა ერთმანეთს ადამიანის სხვადასხვა ჯგუფი, ეს შემდეგ უკვე ფიზიკურ ძალადობაშიც გადაიზარდა, ისინი შეიარაღებულები იყვნენ, შეიძლება ითქვას საყოფაცხოვრებო ნივთებით, ვითარება დაიძაბა და ასევე იქ ადგილობრივებს ჰქონდათ საკუთარი დამოკიდებულება თუ როგორ შეიძლებოდა რომ განმუხტულიყო ეს ვითარება.
მანიში, როგორც დაასახელეს, ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ასევე იყო სამართალდამცავების არასაკმარისი ოდენობა. ეს კადრები თქვენ მაყურებელს მიმართავ, ახლა ჩვენ მედიის საშუალებით ვიხილეთ, გავრცელდა ეს სათუთო კამერის საშუალებით, გავრცელდა, დაძაბულობა იყო, ესკალაცია იყო, თუმცა ასევე ჩვენ ნახეთ სხვადასხვა ტიპის განცხადებები, რომელიც როგორც სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლებმა გავრცელეს, აგრეთვე ადგილობრივებმაც და სხვადასხვა თქვა თემის წარმომადგენლებმა. ივანე, ასევე საყურადღებოა დაპირისპირება, რომელსაც ადგილი ჰქონდა 16 მაის დღის მეორე ნახევარში და რომლის კადრებიც შემდგომ უკვე გავრცელდა სოციალურ ქსელსა და მედიის საშუალებითაც, ყოფით ნიადაგზე წამოიწყო, როგორც ადგილობრივები აცხადებენ და შემდეგ უკვე მეორე დღეს ეს გადაიზარდა საკმაოდ მასშტაბურ კონფლიქტსა და დაპირისპირებაში. რა რეაგირება უნდა იყოს ამ დროს, როგორც პოლიტიკური ელიტის მხრიდან, ასევე სამართლებრივი მექანიზმების მხრიდან, სწორედ ამ თემებსა და სხვა დეტალებს უკვე სტუმართან ერთად მიმოვიხილავთ. თამთა მიქელაძე, სოციალური სამართლიანობის ცენტრში თანასწორობის პროგრამის დირექტორი უკვე ხაზია. მოგესალმებით თამთა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მოესალმებით თქვენს მაყურებელს. საღამოშუდობისა, თამთა, ჩვენ მოკლე შესავალი გავაკეთეთ ამ საკითხთან დაკავშირებით, თქვა თანმიმდევრულად მოუყევით თუ რა ვითარება იყო დმანიში, თუმცა თქვენთან გვაინტერესებს თქვა ნებისმიერ კონფლიქტს აქვს საკუთარი მიზეზები, ხომ? ეს შეიძლება ვთქვათ არ იყოს ხოლმე მყისიერ რაღაც რეაქციებზე დამოკიდებული, შეიძლება რაღაც მიზეზების ერთობლიობამაც გამოიწვიოს. ის რაც საქართველოს მოქალაქეებმა ვიხილეთ დმანისში მიმდინარე მოვლენები, რა საფუძველი ქონდეს, რა საფუძველი შეიძლება ქონდეს ამას და სად შეიძლება ვეძიოთ ჩვენ რეალური მიზეზები? როგორ შეაფასებდით აღნიშნულ ვითარებას? ისეთ ამ საკითხზე, რა თქმა უნდა, ჩვენ პირველადი და ზოგადი ხედვები გვაქვს, თუმცა უახლეს პერიოდში ჩვენ ვაპირებთ ადგილზე სიტუაციის მხარეების ხედვების და რეფლექსების შესწავლას და ვფიქრობ, რომ რაღაც ეტაპზე კიდევ უფრო ზუსტი და რეალობასთან შეხედვა გვექნება. თუმცა ის, რაც ერთი შეხედვით ესეთ სტრუქტურულ ამხსნელად შეიძლება გამოგვადგეს ამ რეალობის, ეს არის სოციალური გაუცხოება და იზოლაცია, რომელიც სხვადასხვა ეთნიკურ ჯგუფებს შორის არსებობს, ეთნიკურად მრავალფეროვან რეგიონებში და მუნიციპალიტეტებში. ის სასიცოცხლო სოციალური სივრცეები, რომლებშიც ეს ეთნიკური ჯგუფები არიან ჩართულები, თითქმის არ იკვეთება ერთმანეთთან, ძალიან შეზღუდულია და ლიმიტირებული ეკონომიკური ურთიერთობები, კულტურული ურთიერთობები, სამეზობლო სანათესაო ურთიერთობები. და როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ინტეგრაციის პოლიტიკას აქვს სერიოზული გამოწვევები და ჩავარდნები, ხო, ჩვენ ინტეგრაცია ბუნებრივად არ გვესმის როგორც უმცირესობის უმრავლესობაში ინტეგრაციის პროცესი, არამედ ეს გვესმის როგორც პროცესი, რომელიც ერთიან მრავალფეროვან თანასწორ ინკლუზიურ საზოგადოებას ქმნის, ხო, სადაც სხვადასხვა ჯგუფები შემოდიან და გარდა იმისა, რომ ისინი ორგანიზებიან საერთო გამოწვევების პირისპირ, ამავდროულად მათ შორის არის დიალოგი, თანამშრომლობა, ინტერაქცია და ასე შემდეგ, ხო? ამიტომაც ვამბობდით, რომ ის სოციალური გაუცხოება, რომელიც ამ რეგიონებში და ეთნიკურად მრავალფეროვან მუნიციპალიტეტებში არსებობს, არის ინტეგრაციის პოლიტიკის პრობლემა. შეთამაშეთ ამ პრობლემაზე მსჯელობის დროს ეთნიკური განზომილების მოხსნა არასწორია. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ამ კონფლიქტს ეთნიკურ შინაარს ვაძლევთ. ამავდროულად კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ამხსნელი, ეს არის ზოგადად რეგიონებში არსებული პოლიტიკის სტრუქტურა, ხო, რომელიც სამწუხაროდ არ არის დაფუძნებული ადგილობრივების რეალურ საჭიროებებზე და მათ რეალურ გამოწვევებზე. შეიძლება ითქვას, რომ ამ რეგიონებში ზოგადად პოლიტიკური პროცესები არის მკვდარი, სუსტად ვნახავთ აქ სამოქალაქო ორგანიზების სოციალური აქტივიზმის გამოცდილებებს და იმას, რომ წლების განმავლობაში ადგილობრივი თემებისთვის, როგორც ეთნიკურად ქართველებისთვის, ისე ეთნიკურად აზერბაიჯანელების წინაშე მდგარი სოციალური, ეკონომიკური თუ სხვა გამოწვევები არის გადაჭრილი და ნაპასუხები სახელმწიფოს მხრიდან, ხო? ამდენად იმ სოციალურ გარემოში, ხო, სადაც პოლიტიკური მონაწილეობის და სოციალური ცვლილებების
მონოდინი დაბალია, სადაც არ არსებობს სოციალიზაციის და კულტურული გაცვლის სივრცეები და ამ კუთხითაც ჩვენი რეგიონები ძალიან ღარიბია. ხო, ჩვენ აი ხშირად ამასე ბევრი განხილვა მოყვა ეკომიგრაციის თემაზე, ხო? რა თქმა უნდა, არავინ არ უნდა გამოიყენოს ეს ტერმინი როგორც დამაკნინებელი ან იერარქიის შემქმნელი ტერმინი, ხო? რომელიმე ჯგუფისთვის, ვინც ეკომიგრაციის შედეგად თქვათ რომელიმე რეგიონში ჩასახდა, მაგრამ თუ ეკომიგრაციას გამოვიყენებთ როგორც პროცესს, რომელიც აჩვენებს იმას, რომ შეიძლება ამ კონკრეტულ რეგიონში, ხო, სხვადასხვა ჯგუფების თანაცხოვრების ესეთი ისტორიული გამოცდილება და მიხსიერება და ტრადიცია არ არსებობს, ბუნებრივია, რომ ყველა საზოგადოებაში, თქვათ, ესეთი სოციალური ცვლილებები, ხო, მოითხოვს სახელმწიფოს მხრიდან ზრუნვას, რომ თამადი ახ თქვენ აღნიშნეთ, სწორედ ამ საკითხისკენ უნდა უკვე უნდა გადავინაცვლოთ თანდათან. თქვენ აღნიშნეთ მთელი რიგი საჭიროებები არსებობს ადამიანების ყოველდღიურ ყოფა-ცხოვრებაში, შესაბამისად ეს გაუცხოებათ და გარკვეული ყოველდღიურობაში წარმოქმნილი სხვა პრობლემები შეიძლება ყოფილიყო წინსწრები ფაქტორები, რატომ გამწვავდა კონკრეტულად დმანისში თუ სხვა შემთხვევებშიც რეალ ადგილზე რეალობა. შესაბამისად, საინტერესოა, რა სახის პოლიტიკური თუ სამართლებრივი რეაგირება მოყვება ხოლმე მსგავს ქმედებებს და როგორია ხედვა, როგორ ხდება, ასე ვთქვათ, კონფლიქტის მოგვარების მცდელობები და მშვიდობის განვითარების თუ განპირობებისკენ გადადგმული ნაბიჯები როგორია და ამ თემაზე, როდესაც ვსაუბრობთ, შესაბამისად, საინტერესოა, რა სახის პოლიტიკური გამოხმაურებები მოყვება მსგავს შემთხვევებს. ძალიან ბევრი გამოხმაურება იყო, ასე ვთქვათ, საინტერესო. ერთ-ერთი იყო, ასე ვთქვათ, ფრაზა, რაც მოვისმინეთ ადგილზე ჩასული შინაგან საქმეთა სამინისტროს მინისტრისგან, იყო ის, რომ ვინც ამბობს, რომ ეს არის ეთნიკური კონფლიქტი, არის ქვეყნის მტრობა და შესაბამისად ასევე მოხდა ხაზგასმა აზერბაიჯანისა და საქართველოს სტრატეგიულ პარტნიორობაზე, შემდგომ უკვე სხვა მსგავსი განცხადებები. ეს განცხადება რას ამბობს? ასე მსგავსი განცხადებები და როგორ უყურებს ზოგადად პოლიტიკური ელიტა მსგავს შემთხვევებს? რა სახის რეაგირება მოყვება? მე ორი სიტყვით მინდა წინა აზრი დავასრულო. უბრალოდ ჩვენი დაკვირვება აჩვენებს, რომ ამგვარი კონფლიქტები, სოციალური კონფლიქტები დავარქვათ მას, ხო, რომელსაც აქვს რელიგიური ეთნიკური კონოტაციები, ამ კონფლიქტების დიდი ნაწილი სწორედ ამგვარ თემებში ხდება, ხო, სამეზობლოებში, რომელსაც ეკომიგრაციის გამოცდილება აქვს და ადგილობრივ თემებს არ აქვთ თანაცხოვრების და ეს საერთო მეხსიერება, ტრადიცია, პრაქტიკა და ეს გარკვეულწილად ამ თემებს მოწყვეტს ის კონფლიქტების მიმართ და თქვათ ამას აჩვენებს თქვათ იგივე ადიგენში ქართველი მუსლიმი თემის მიმართ კონფლიქტები და ასე შემდეგ, ხო? და უბრალოდ ეს არის ერთ-ერთი ამხსნელი და რომელიც აჩვენებს იმას, რომ სახელმწიფოს ამგვარი ჯგუფებისა და თემების და რეგიონების მიმართ განსაკუთრებული ყურადღება უნდა ქონდეს და მე ძალიან სხვა წევდეს. ეხლა რაც შეეხება კონფლიქტის ტრანსფორმაციას, პრინციპში ახლა როცა კონფლიქტის ტრანსფორმაციაზე ვამბობთ, ის სწორედ აი მიზებზებს უნდა პასუხობდეს, ხო? მნიშვნელოვანია, რომ შერიგება ესე ფორსირებლად მოხდა და დეესკალაციისკენ გადაიდგა რაღაც დროულად ნაბიჯები, თუმცა ის პოლიტიკური შეფასებები, რომელიც ხელისუფლების მხრიდან ისმოდა, იყო კეთრად პრობლემური და დემოკრატიული პრინციპების საწინააღმდეგო, ხო, დაუშვებელია შენი მოქალაქეების საკითხი განიხილო სხვა მეზობელ ქვეყანასთან კავშირში, რაც არ უნდა ის კეთილი და ასეთი, ხო, სტრატეგიული მეზობელი ქვეყანა იყოს. ამით უმეტეს, რომ ეს განწყობა, ეს მიმართება, ხო, როცა საქართველოს აზერბაიჯანელები აზერბაიჯანის რესპუბლიკას დაუკავშირა პოლიტიკურ ელიტამ და სწორედ აი ეს რიტორიკა აძლევს საფუძველს ყველა ჯერ, როცა ჩვენ საქართველოს აზერბაიჯანელების ყოფაზე ვლაპარაკობთ. ჩვენ მომოსახლეობამ გავახსენოს, რომ ეს ჰერეთში რო ქართულებს უდად ექცევიან, ხო, თითქოს ჩვენ ეხა დიასპორა ყავს აზერბაიჯანის აქ და იქაც ესეა და ეხა ერთმანეთში უნდა გავცვალოთ რაღაც მიმართებები. ეს არის წარმოუდგენელი მიდგომა, რომელიც ამ რაღაცა ნაცვალგების პრიმიტიულ ლოგიკაზე დგას, ხო? ამიტომ და მითუმეტეს შენი მოქალაქეების ისტორიული ღმა, ისტორიული კულტურული კავშირების, ხო, მქონე ხალხი ვართ ერთმანეთისთვის, აი ამაზე საუბარი, რომ ეხა პარტნიორებთან არის ეს პრობლემა, ან მეზობლებს შორის მეგობრობა, ეს არის წარმოუდგენელი, თუმცა ეს არის სახელმწიფოს მტრობა.
როცა ჩვენ სუსის ხელმძღვანელი და შესაძლოა მინისტრი გვეუბნებიან რომ ეს არის ანტისახელმწიფოებრივი პირიქით მათი განცხადებები იყო ანტისახელმწიფოები როცა საკუთარ მოქალაქეს უცვლი და ხედავს სხვა ქვეყანასთან კავშირში და მხოლოდ საკუთარ თავთან ეხლა რაც შეეხება გამოსავალს გამოსავალი რა თქმა უნდა და იყოს გრძელვადიანი კონფლიქტის ტრანსფორმაცია რაც გულისხმობს დობის მშენებლობას დაახლოებას ეთიკურ ჯგუფებს შორის დიალოგის და თანამშრომლობის ფორმატების შექმნას და ამას ჭირდება შენება და ამ შენების პროცესში ბუნებრივია რომ სკოლების როლი ადგილობრივი თვითმმართველობის როლი კულტურის სახლების როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი სოციალური პოლიტიკის როლი იმგვარი პროგრამების შექმნა და პოლიტიკური მონაწილეობის პრაქტიკები სადაც თქვა იგივე ადგილობრივი თვითმმართველობის ები თავლივა ჩაება ამ პროცესში და იმ საერთო გამოწვევებს ხო რომელიც საბოლოოდ ამ რეგიონშია ეს იქნება გარემოსდაცვა სოციალური ინფრასტრუქტურა თუ ასე შემდეგ ერთობლივად უპასუხებენ. აი, სწორედ იმის გამო, რომ ამგვარი ჩარჩოები და პრაქტიკები ჩვენ არ აგვაქვს თანამონაწილეობის, ბუნებრივია, რომ ეს დაკაზიარებული სივრცეები არ აგვაქვს პირველ რიგში ეს სიტუაცია იზოლაციას. ამიტომ ის რაც უნდა მოხდეს, ეხლა სინამდვილეში ეს არის პასუხი სწორედ ჩავარდნილი ინტეგრაციის პოლიტიკაზე და სახელმწიფო ცენტრალურ დონეზე, რეგიონალურ დონეზე, მუნიციპალურ დონეზე უნდა სწორედ ამ ინკლუზიური პოლიტიკის შემოტანით და დაერგვით უპასუხოს. მე არ მაქვს როარ დაგიმალოთ, რომ ამას ამის საჭიროებას ხელისუფლებაში იაზრებენ. მე არ მაქვს განცდა, რომ ამის ინტელექტუალური და პოლიტიკური რესურსი ხელისუფლებაში ახდენ ამგვარი მუშაობის მნიშვნელობას და ხო საბოლოოდ არც იმის ძალას ვხედავ, რომ საერთოდ ეყოფა ინსტრუმენტები და ხედვები ხელისუფლებას იმისა, რომ ამგვარი პოზიტიური ინტერვენცია მოახდინოს. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ საკითხების შეხედვის დროს ამ მოლოდინების არსებობის მიუხედავად მაინც უნდა ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ეს არის მხოლოდ გამოსავალი. და კიდევ ერთი, ხო, ჩვენ ბევრი გაგებით და დაწევრებული საზოგადოება ვართ. ჩვენ ვართ ეკონომიკურად დანაწევრებული საზოგადოება, პროექტ რა თქმა ეკონომიკურ უთანასწორობა. ჩვენ ვართ გეოგრაფიული ნიშნით დანაწევრებული საზოგადოება და ეს ასიმეტრია კეთილდღეობაში ცენტრსა და პერიფერიაში შორის თვალში საჩინოა. ჩვენ ვართ პოლიტიკურ კონფლიქტში შესული და ანტაგონიზმში შესული საზოგადოება. გვაქვს ომის გამოცდილება, ხო? რელიგიური და ეთნიკური ხაზები დაყოფის გამოცდილება. ანუ ჩვენ იმდენი ხაზით ვართ დანაწევრებული და დაყოფილი, რომ მე მგონია, რომ ჩვენ აი ამ დაყოფის პრობლემა უკვე არა მხოლოდ ვთქვათ დმანისის ან ქართული მუსლიმი თემის ვერთ გამოვლენილი შევიწროებების შეხვდა უნდა წავიკითხოთ, არამედ რომ ფართეთ და დაუშვათ კითხვათ, როგორ საზოგადოებას ვაშენ. დიახ, მთავარი და მნიშვნელოვანი სწორედ დიალოგის არსებობა, რომელიც შესაძლებელია თქვა სხვადასხვა დონეზე გაკეთდეს, მათ შორის პარლამენტში და არამხოლოდ. ჩვენ კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გვინდა გითხრათ გადაცემაში მონაწილეობისთვის. სამწუხაროდ, ფორმატთან გამომდინარე, მეტი დრო არ გვაქვს, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებთ, ამთა მიქელძესთან ერთად საუბრობდით, რომელიც არის სოციალური სამართლიანობის ცენტრის თანასწორობის პროგრამის დირექტორი. საუბრობდით სახელმწიფო პოლიტიკაზე და ეთნიკურ მრავალფეროვნებაზე. ეს იყო დღეს ჩვენი ბოლო ჰეშთეგი. ივანე, აქვე კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, რომ თანასწორობის, სოლიდარობის, სამართლიანობისა და მშვიდობის უზრუნველყოფა ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ დაბრუნდებით უკვე შემდეგ ხუთშაბათს 19 საათზე. ძალიან დიდი მადლობა, კარგი ბრძანდებათ. ნახვამდის.